1 აპრილიდან საქართველოში ამოქმედდა უკვე თამბაქოს კონტროლის კანონმდებლობის ერთ-ერთი ნორმა, რომელიც ითვალისწინებს სიგარეტის რეალიზაციას სადა შეფუთვით. აქვე დავაკონკრეტებ, რომ აქ საუბარი არის ჩვეულებრივ ტრადიციულ სიგარეტზე და სამწუხაროდ გარკვეული გამონაკლისი არის დატოვებული გასახურებელი თამბაქოსა და ელექტროსიგარეტების სახით, რომლებიც ისევ ძველებურად გაიყიდებიან სხვადასხვაგვარი კოლოფით. ეს ნაკლოვანებაა ჩვენი თვალსაზრისით და იმედი გვაქვს, რომ ესეც გამოსწორდება. რაც შეეხება სადა შეფუთვით რეალიზაციას, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური, ერთ-ერთი საკმაოდ ეფექტური ნორმა თამბაქოს კონტროლის ზომებს შორის. იმედი გვაქვს, რომ ეს კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, შეამცირებს თამბაქოს მოხმარებას ჩვენს მოსახლეობაში და თუ რეალიზაცია მოხდება არა სადა შეფუთვით, მაგალითად ისევ ძველი კოლოფებით, გაფორმებული კოლოფებით, ამ შემთხვევაში სავაჭრო ობიექტი იქნება დაჯარიმებული 5000 ლარი.